ყველაფერი უნდა გააკეთოთ იმისთვის, რომ თქვენ იყოთ პირველი. თორე ყოველთვის სხვა იქნება პირველი. ესე ძალიან ბევრი იყო. ერთად დაგვიწყია მუშაობა და მერე ნელ-ნელა მე თვითონ გამოიხშირა. სადაც გავერთე და ძალიან დიდი მადლობა. ძალიან. დღეს ჩვენ განვმარტეთ ასე ორატორული ხელოვნება, რომ ეს არის გონება, გული და სიტყვა. ანუ გონივრული აზრის გულით ნათქვა. სადღაც 7-8 წლის ვიყავი, როდესაც პირველად აღმოვჩნდი ოპერისა და ბალეტის თეატრში, ისიც მეზობელმა წამეწვა. კიდევ ის, რომ უამრავი ძალიან მაგარი მეგობარი შევძინე, ანუ თვითონ პროექტის მონაწილე ბავშვები და გამოცდილება და ყველაფერი, ანუ ზუსტად ისეთივე კონკურსანტი ვიყავი, როგორიც სხვები არიან. უბრალოდ ნუ ბავშვობაში ცნობადი სახეები. და მე მგონი ხალხმა უფრო შეგიყვარათ. სადაც ცხოვრობდა ლაზარე და მართა და მარიამი, მისი დები, სადაც მაცხოვარი მიდის და სადაც შემდეგ ლაზარეს მკვდრეთით აღდგომის შემდეგ სხედან და ტრაპეზ. ასევე ზუსტად ანი, რომელიც შემოვიდა ჩემს ოჯახში რძლად და მე დავხვდი როგორც დედამთილი. აი აბსოლუტურად არ მაქვს ეს სტატუსი. ჩვენ ვართ მეგობრები. აი მართლა შემიძლია ვთქვა, რომ აი მარიამი არ მათქმევინებს ზედმეტს, იმიტომ რომ ეს აი მართლა მეგობრები ვართ და ძალიან მინდა რომ ესე იყოს, იმიტომ რომ კიდევ ამბობ, რომ ეს არის ძალიან პირველ რიგში ერთმანეთის ძალიან დიდი პატივისცემა.